შემი ციგნის მოგზაურობა საქართველოში გრძელდება. თავად შემილია თქვა, რომ ძალიან კარგი იყო სიგნალში. და ეხა ჩვენ გადავწყვეტთ, შეხვდეთ ტორესას, ჩვენს მეგობარს, ადამიანს, რომელსაც უყვარს ლიტერატურა. პროექტი, რომელმაც ციგნის ყველა მოყვარული გაერთიანა. ჩემთვის ყველაზე ძვირფასი არის შოთიკოს დაწერილი ციგნი. ერთადერთი ციგნია, რომელიც ხელმეორედ წავიკითხე თავი. ყველაზე რეიტინგული პროექტის დიდი ლიტერატურული მარათონი. სტეფან ცვაიგი გადე. მოყვარული ვარ, რომ გაგიცანი. კითხულთა კლუბები და ბრძოლა რჩეული ნაწარმოების დასაცავად. იგრებები ძირითადად ხანდაზმული ადამიანები. ყველას მოგწონს ერთი და იგივე. ამ ციგში რაღაცა ისეთი დევს, რაც ყველა შემოგონა შეიძლება ამოიღოს და შეასწოროს თავის ცხოვრებაში. კვირას, საღამოს 9 საათზე, იყავი პირველზე. აირჩიე და უგულშემატკივრე შენს ციგნს. ჩემი ციგნი. ტომი მესამე.